მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვაგრძელებთ ვიდეო გაკვეთილების სერიას. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, ვინც live stream-ებზე აქტიურობდით. თქვენს კომენტარებსაც თვალყურს ვადევნებდი და ვნახე, რომ თქვენთვის საინტერესო იყო ვიდეო გაკვეთილების სერია. ზოგიერთ თქვენთაგან ეგონა, რომ ვიდეო გაკვეთილების სერიას რატომღაც აღარ ვაგრძელებდი, მაგრამ ეს ასე ნამდვილად არ არის. უბრალოდ დაახლოებით ორი თვის განმავლობაში ჩვენ გვქონდა მუდმივად live stream-ები და აქედან გამომდინარე, ვიდეო გაკვეთილების სერია შედარებით, ასე ვთქვათ, შეჩერებული იყო, რადგანაც ამას თალკე რესურსი ჭირდება ვიდეო გაკვეთილების სერიების გადაღებას და შემდეგ თქვენამდე მოწოდებას. მაგრამ რა თქმა უნდა, ვიდეო გაკვეთილების სერია საოცრებად ვაგრძელებ და live stream-ებიც ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება. ახლა რაც შეეხება დღევანდელ ვიდეო გაკვეთილს, დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი არის, თუ როგორ გავაუმჯობესოთ ხმა ჩვენს კომპიუტერულ მოწყობილობაში. მის გაუმჯობესება იგრძნობთ იმ პროგრამის დაყენების შემდეგ, რომელსაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, თქვენთან ერთად გადმოვწერ და რა თქმა უნდა, მას შემდეგ მინდოდა ეს ყველაფერი თქვენთვის გამეზიარებინა, რაც პირადად ამ ყველაფერს მე შევამოწმებდი და ასე ვთქვათ, გავტესტავდი. რა შეეხება უშუალოდ ამ პროგრამის დადებით ხარეს, მე ის განსაკუთრებით შევამჩნიე, რომ საკმაოდ დიდ სხვაობას გვაძლევდა თან იმის კვალობაზე, რომ მე ჩემს კომპიუტერში მაქვს მოთავსებული ეგრეთ წოდებული ხმის კარტა, ანუ საუნდ ბარათი, რომელიც რა თქმა უნდა ცალკეულ შედეგს იძლევა, რომელიც შექმნილია სპეციალურად იმისათვის, რომ ხმა გაგვიუმჯობესოს კომპიუტერში, აი სწორედ ეს მოწყობილობა. თუ როგორ გამოიყურება ხმის ბარათი, ეს შეგიძლიათ გუგლშიც მოიძიოს და გვაქვს ჩვენ კომპიუტერის აწყობის, ასე ვთქვათ, თეორიული ვიდეო გაკვეთილი, სადაც წარმოდგენილია სხვადასხვა დეტალები, მათ შორის ეგრეთ წოდებული ხმის ბარათიც და შეგიძლიათ იქ უფრო დეტალურად გაეცნოთ უშუალოდ ამ ნაწილის შესახებ ინფორმაციას. ხოლო რაც შეეხება ამ პროგრამას, რომელსაც ახლა მე განმოვწერ და გაჩვენებ თქვენ, იძლევა ასე ვთქვათ მაქსიმალურად მაღალ შედეგს იმის კვალობაზე, თუ რომელი აუდიო სისტემა გვაქვს ჩვენ შეერთებული ჩვენს კომპიუტერ მოწყობილობაზე, ან უბრალოდ ყურსასმენები გვაქვს მიერთებული. ახლა გადმოვწეროთ ერთად და როდესაც თქვენ გადმოწერთ და რა თქმა უნდა შემდეგ გატესტავთ, შეამოწმოთ ამ ყველაფერს, თავად დარწმუნდებით შედეგში, თუ რამდენად სუბთახმას მოგცემთ, თუ კიდევ როგორ შეგიძლიათ მის გაუმჯობესება და თუ რა ფუნქციები აქვს ამ პროგრამას, ამ ყველაფერსაც ერთად რა თქმა უნდა გავესწრებით ჩვენ. ახლა გავხსნათ უბრალოდ ნებისმიერ ბრაუზერ და შევიდეთ, ჩავწეროთ ასე რაღაც საძიებო სისტემაში FX Sound. მე უშუალოდ ახლა ვიდეო გაკვეთილს, რა თქმა უნდა, იხილავთ ამ ყველაფერს და პირველივე საიტი, რასაც შემოგთავაზებს Google რეკომენდაციაში, ეს არის ოფიციალური საიტი ამ პროგრამის, მაგრამ ვიდეოს აღწერაში მაინც დავტოვებ გადმოსაწერ ბმულს ამ პროგრამისას და შეგიძლიათ პირდაპირ დააწვეთ, აღარ იწვალოთ და ასე ვთქვათ, განმოხვიდეთ პირდაპირ ოფიციალურ საიტზე. ეს არის ოფიციალური საიტი, სადაც აი აქ თავსახად ჩანს, რომ ეს არის გადმოწერის ღილაკი, დავაწვევით აქ და როდესაც გადავალთ შემდეგ გვერდზე, როგორც ხედავთ, არის ორი, ასე ვთქვათ, პაკეტი წარმოდგენილი. ერთი არის უფასო, მეორე ფასიანი. ეს პროგრამა რატოც მომეწონა, ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ძალიან კარგი შედეგი დადო, ანუ საგრძნობლად დიდი შედეგი დადო. უბრალოდ კარგი შედეგი არა, საგრძნობლად კარგი შედეგი დადო. თან იმის კვალობაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე მაქვს საუნდ ბარათი, ხმის ბარათი, რომელიც დაახლოებით $120-ზე მეტი ჯდება იდეაში. ჩვენ კი ვიწერთ პროგრამას, თუ თქვენ არ გაქვთ საუნდბარათი ან აპირებდით საუნდბარათის შეძენა, შეიძლება აღარც კი მოიფიქროთ, ნუ საუნდბარათს სხვა დანიშნულებებიც აქვს მასთან მუშაობის დროს, რა თქმა უნდა, და ამას ვერ ჩაანაცვლებს მხოლოდ ერთი კონკრეტული პროგრამა, იმიტომ რომ როდესაც ჰარდის ხარჯზე ხდება, ანუ ტექნიკურად და სისტემურად ხდება ხმის გადამუშავება და მხოლოდ სოფტის ხარჯზე, ამაში რა თქმა უნდა ცალკეული სხვაობები კიდევ არის, მაგრამ უშუალოდ აქ საუბარია, როდესაც ჩვენ მაგალითად თუნდაც მელომანი ვართ და მუსიკას უსმენთ, ან როდესაც ჩვენ გეიმერი ვართ და გვჭირდება შესაბამის ხმა, ან 7-1 სისტემა გვაქვს და გვჭირდება სირთული ხმა და ასე შემდეგ. აქ არის ორი, ასე ვთქვათ, პაკეტი წარმოდგენილი, ერთი უფასო, რომელსაც ახლა ჩვენ გადმოვწერთ და ამ პროგრამაში რაც მომეწონა, არის მეორე პაკეტი, ეს არის პრო, სადაც გვაქვს აი ამ ყველაფერთან წვდომა, ანუ დაბუსტული ხმის, ასე ვთქვათ, ხარისხი, პრესეტები არის, ანუ გამზადებული, უკვე აწყობილი და მორგებულია სხვადასხვა რეჟიმებზე, რომელიც შეგიძლიათ შემდეგ თუ პრო ვერსიას შეიძენთ, ჩამოტვირთოთ. და მეორე ეს დადებითი მხარე არის ის, რომ თვეში ჯდება ეს პროგრამა, თუ პრო ვერსიას შევიძენთ, $0.25, რაც აი ძალიან დაბალი, ასე ვთქვათ, ფასია და ღირებულება იმის კვალობაზე, თუ რა შედეგს მოგცემთ ეს პროგრამა. მე აღარ მინდა უბრალოდ დიდხანს გავაგრძელო ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს აქ თქვენ თავადაც ხედავთ და წაიკითხავთ, თუ რა რასთან გეკნებათ წვდომა, თუ პრო ვერსიას შეიძენთ, მაგრამ უბრალოდ მოდი გადმოვწეროთ
უფასო ვერსია რაც არის და უფასო ვერსია დავაყენოთ. Და როდესაც დააყენებთ აი უბრალოდ თქვენ თუნდაც თუ დინამიკები გაქვთ შეერთებული, ეს მუსიკალური ცენტრი იქნება, 2-ერთი სისტემა იქნება, 5-ერთი სისტემა იქნება, 7-ერთი სისტემა იქნება, ასე შემდეგ. ნებისმიერი მოწყობილობა, აუდიო მოწყობილობა, რომელიც შეერთებული გექნება, თან თუნდაც კურსას მენები, გატესტეთ ამ პროგრამის გარეშე და შემდეგ გატესტეთ ამ პროგრამის, ასე ვთქვათ, დახმარებით. თუ რამდენად დიცხოვებას მოგცემთ, თავადვე დარწმუნდებით და თუ რამდენად კარგი პროგრამაა. ამ ყველაფერს ხმას გაიუმჯობესებ და გაუმჯობესებ თქვენს კომპიუტერში, რა თქმა უნდა, სრულიად უფასოდ, უსასყიდლოდ, არაფერი არ ჭირდებათ ამისთვის, მაგრამ თუ გექნებათ, რა თქმა უნდა, საშუალება, მე რეკომენდაციას გაუწევდი, რომ პრო ვერსიაც შეიძინოთ აუცილებლად. აი, როდესაც დაყენდება აი აქ ქვევით მარჯვენა ქვედა მხარეს გამოვათ ტასკბარში ეგრეთ წოდებული აიკონი FX Sound-ის, რომელსაც ორჯერ თუ დააწვევით, გაიხსნება შემდეგი პანჯარა, შემდეგი ინტერფეისი. აი აქ არის ასე ვთქვათ ხმების და რეჟიმების ჩამონათვალი. ხოლო მარჯვენა მხარეს არის ის მოწყობილობები, რომელიც ჩვენს კომპიუტერზე და ასე ვთქვათ დაკავშირებული და თუ სად გვინდა რომ ხმა გაიტანოს ამ პროგრამამ მუშაობდა, ან როდესაც ჩვენ მუსიკას ჩავთავთ, ჩაირთვება იმ მოწყობილობაში, რომელსაც ჩვენ აქ მიუთითებთ. ამ შემთხვევაში ეს არის ჩემი მუსიკალური ცენტრი, რომელიც დაერთებულია კომპიუტერზე. უბრალოდ Sound Blaster-ზე არის Sound კარტა და ამიტომ აჩვენებს ამას, იმიტომ რომ Sound Bar-ზეა დაერთებული ცენტრი. აი აქ მარცხენა მხარეს შენიშნავდით. როგორც ხედავთ, არის ფუნქციები, ეს არის სისუფთავე, ambience, surround sound, ანუ გარეხმა, დინამიურობის ბუსტი და bass ბუსტი. ანუ აი ამ ყველაფრის ცვლილებას, როდესაც მოახდენთ, რა თქმა უნდა, და ვიდრე მოახდენთ იქამდეს, უბრალოდ თუ ჩართავთ მუსიკას, უკვე იდეალური და საკმაოდ ძალიან სუფთად დახვეწილი ხმა ვიდრე იქამდე ჰქონდა თქვენს კომპიუტერს, მაგრამ კიდევ გაქვთ გაუმჯობესების საშუალება. მაგრამ თუ აქ თქვენ გჭირდებათ უკვე სხვადასხვა რეჟიმები, პრესეტების გამოყენება და ასე შემდეგ და დააწვევით და გადართავთ უბრალოდ, აქ დაგიწერთ პროგრამა, რომ ამისათვის საჭიროა წვდომა, რომ ჰქონდეთ თქვენ შეიძინოთ პრო ვერსია, რომელზეც თქვენ წეღან ვისაუბრეთ. მაგრამ უბრალოდ აი ამ ფუნქციების გამოყენება, თუნდაც მისი სუფთავის მომატება, ან თუნდაც დინამიურობის დაბუსტვა, ან ბასის დაბუსტვა, თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ სრულიად უფასოდ, უსასყიდლოდ. ეს არის general, ანუ თავარი რაც არის ამ ეტაპზე, რომელიც სავსებით საკმარისია ჩემი აზრით იმისათვის, რომ სუფთა ხმა მიიღოთ კარგ ჟღერადობაში და სასიამოვნო ჟღერადობაში, მოუსმინოთ თუნდაც მუსიკალურ ცენტრში, თუნდაც კურსას მენეჯერს და შეიძლება პრო ვერსიის ყიდვის სურვილი არც გაგიჩნდეთ, მაგრამ თუ გაგიჩნდებათ პრო ვერსიის ყიდვის სურვილი, ჩემი აზრით ძალიან კარგი პროგრამაა და ასე ვთქვათ ღირებულება ბევრად ნაკლებია ვიდრე შედეგი, რასაც ეს პროგრამა მოგცემთ უშუალოდ. ახლა აქ მე რო ჩავრთო, რამდენად იგზნობ თქვენ სხვაობას, მანდ ვერ მიხვდებით ამ ყველაფერს. ამიტომ უშუალოდ თქვენ როდესაც გადაწერთ და დააყენებთ, ჩემი ერთადერთი თხოვნა იქნება, რომ კომენტარებში უბრალოდ დაწეროთ, რამდენად იგზენით სხვაობა და რამდენად კმაყოფილი ხართ ამ პროგრამით უშუალოდ. ამ პროგრამას არაფერი განსაკუთრებული ცოდნა არ ჭირდება. აქ არის დამატებით, თუ კი რაიმე დაგჭირდებათ, ეს არის სეტინგები, თუ კი რაიმეს დააყენებთ, აქ ეკვალაიზერებს შეგიძლიათ preset შეინახოთ და სახელწოდება დაარქვათ და შემდეგ ავტომატურად შეცვალოთ როგორც დაგჭირდებათ. აქ არის ბონუს პრესეტები, რომელსაც თუ პრო ვერსიას შეიძენთ, მაგ შემთხვევაში გექნება თქვენ ცდომა. ეს არის ჩვეულებრივ ამ პროგრამის გათიშვის და ჩართვის ფუნქცია. თუ გათიშავთ ავტომატურად ეს ყველაფერი გამქთალდება და დაიბლოკება, თუ დააწვევით ჩართვას და შესაბამისად მუსიკასაც გაუშვებთ, სხვაობასაც იგრძნობთ, რომ ხმა გაუმჯობესდება, უფრო სუფთა გახდება, უფრო დინამიური იქნება ბასი, გარეხმა ანუ სივრცული ხმაც უფრო კარგად სასიამოვნო და ახმადი იქნება, ბასას თუ გაუმჯობესებთ, ბასის უფრო სუფთა იქნება, ვიდრე იქამდე იყო. და უბრალოდ მუსიკის, ასე ვთქვათ, მსვლელობის პროცესში თუ დააწვევით აი ამ რელაქსს და გათიშავთ, შემდეგ დაუბრუნდება ჩვეულ რეჟიმს კომპიუტერი და მიხვდებით, თუ როგორი იყო იქამდე ხმა. Ну, დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. ანუ მეტი აქ არაფრის ახსნა საჭირო არ არის. თუ რაღაც დამატებით კითხვები, რა თქმა უნდა, გექნება, შეგიძლიათ მომწეროთ, შეგიძლიათ იკითხოთ. აუცილებლად გიპასუხებ და ყველას კომენტარს მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, რომ გამოვეხმაურო და უყურადღებოდ არავინ არ დავტოვო. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი სულ ეს იყო. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, თუ რამდენად იგზენით სხვაობა და თუ რამდენად კმაყოფილი ხართ ამ პროგრამით, რადგან ეს პროგრამა გაძლევთ ამ სხვაობას
სრულად უფასოდ უსასყიდლოდ free ვერსიის შემთხვევაში და არ გჭირდებათ დამატებით მოწყობილობების შეძენა იმისათვის რომ ხმა გაუმჯობესოთ. მაგრამ რა თქმა უნდა ხაზგაუსვავა აუცილებლად რომ იმ მოწყობილობებს რომლებიც სპეციალურად შექმნილია ხმის გასაუმჯობესებლად რა თქმა უნდა იმათ განსხვავებული და აუცილებლად კარგი შედეგი აქვთ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ აპარატურაში საკმაოდ დიდ თანხას ვიხდით და თუ გვინდა რომ უფასოდ მივიღოთ მაქსიმალურად ასე ვთქვათ კარგი შედეგი ჩემი აზრით მაქსიმალურად კარგი შედეგი შეიძლება ეს პროგრამა სწორედ დღევანდელი ვიდეო გაკვეთილის დანიშნულებას და მიზანიც ეს იყო რომ ეს პროგრამა გამეცნოთ თქვენთვის ამიტომ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე თუ მოგეწონებათ ვიდეო აუცილებლად დალაიკეთ და გაუზიარეთ მე